დღეს 10 საათიდან დაიწყო ამბასადორიალი, ჩვენ ქონდა ძალიან ბევრი შეხვედრა, ქონდა ფაქტიურად შეხვედრა ყველა უწყების წარმომადგენელთან. დასკვნითი შეხვედრა იყო სამოქალაქო საზოგადოებასთან. Ეს იყო პირველად ამბასადორიალის ფარგლებში, ამ შეხვედრამ გამოიწვია ძალიან დიდი ინტერესი. Მე მინდა განსაკუთრებული მადლობა ვუთხრა ამ პანელის მონაწილეებს, რადგანაც აქ იყო სულ სხვა თემებზე ლაპარაკი, რომელთანაც დიპლომატიურ კორპუსს ასე ხშირად შეხება არ აქვს. Გარდა ამისა, ძალიან სასარგებლო იყო მათთვის რასაკვირველია ეკონომიკური ბლოკის მინისტრებთან შეხვედრა, ასევე განათლების, კულტურის, დიასპორის მინისტრებთან შეხვედრა. Ჰქონდა პანელი ევროპული და ევროატლანტიკური ინტეგრაცია, რომელშიც მონაწილეობდნენ თავდაცვის მინისტრი, შესაბამისი სამინისტროები. Და მე ვფიქრობ, რომ ეს იყო ძალიან წარმატებული, ძალიან ნაყოფიერი დღე და ხვალ ვაგრძელებთ მუშაობას. Დღეს მომეცა საშუალება მესაუბრა საქართველოს დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელებთან. Ეს ის ხალხია, რომელსაც საქართველოს პარლამენტის მანდატი აქვს, იმიტომ რომ იცით, ჩვენი კანონმდებლობით დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელები ელჩები მინიშნებიან საქართველოს პარლამენტის თანხმობით, ამიტომ ჩვენ შორის ურთიერთობა ამ ასპექტითაცაა განპირობებული. Ამიტომ პარლამენტი ვალდებულია ჰქონდეს ძალიან მჭიდრო კავშირი ჩვენს დიპლომატებთან. Ეს ვლინდება ყოველდღიურ ცხოვრებაში. Parlamentul მუდმივად არის ჩართული საგარეო პოლიტიკურ ურთიერთობებში ქვეყნის. Მაგალითად, დღეს ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი გვესტუმრა შვედეთის პარლამენტის თავმჯდომარე, ამაზე ცალკე ვისაუბრებთ ალბათ დღეს. Და აუცილებელია მჭიდრო კონტაქტები ჩვენ შორის. Ამიტომ მე პატივცემულ ელჩებს კიდევ ერთხელ გავაცანი საქართველოს პარლამენტის მუშაობის პრიორიტეტები. Ჩვენი მოლოდინი იმ პოლიტიკურ პროცესების, რაც ქვეყანაში ვითარდება, ვისაუბრეთ მომავალ არჩევნებზე, ვისაუბრეთ იმ საკანონმდებლო ინიციატივებზე, რომელიც პარლამენტშია, მათ შორის დიდი ინტერესი გამოიწვია საკონსტიტუციო ცვლილებების თემატიკამ, რომელიც მიმდინარეობს პარლამენტში და საკონსტიტუციო კომისია შეიქმნება მისი ფუნდამენტური ცვლილებებისთვის. Ასე რომ ეს არის აუცილებელი შეხვედრა, რომელიც წელიწადში ერთხელ იმართება ხოლმე, მაგრამ ჩვენ საგარეო საქმეთა კომიტეტს, ევროპული ინტეგრაციის კომიტეტს, ყოველდღიური კავშირი აქვს დიპლომატებთან და შევთანხმდით მეტ კოორდინაციაზე. ელჩებთან ეს შეხვედრა არის უმნიშვნელოვანესი, როგორც იცით, ამბასადორიალი არის ერთადერთი ფორმატი, რომლის ფარგლებშიც მინისტრებს ეძლევათ საშუალება, რომ თავიანთი საქმიანობის ძირითად მიმართულებების შესახებ მოახსენონ იმ ადამიანებს, ვინც არის წარგზავნილი სხვადასხვა ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნის იმიჯს, სახელს და ეროვნულ ინტერესს იცავს. Ჩვენ ვისაუბრეთ იუსტიციის სამინისტროს ძალიან მოკლედ იმ რამდენიმე მიმართულებაზე, რის გარშემოც ვმუშაობთ. Უკვე 10 თვეა იქნებოდა საკანონმდებლო ცვლილებები, საარჩევნო სიის ფორმირება, მიწის კოდექსი, შრომის კოდექსი, სასამართლო რეფორმა, თუ ძალიან ბევრი სხვა სიახლე, რაც ჩვენ შევთავაზეთ საქართველოს მოსახლეობას იმისთვის, რომ დავტოვოთ ჩვენს უკან სამართლიანი სამართლებრივი სისტემა, რომლის შექმნის და საფუძვლის ჩაყრის დავალებაც მე მივიღე ბიძინა ივანიშვილისგან, როდესაც დავინიშნე. Მე მინდა გითხრათ, რომ საგარეო უწყება და თავდაცვის სამინისტრო ძალიან ახლოს თანამშრომლობს ძალიან მრავალი მიმართულებით. ერთ-ერთი ბუნებრივი არის ჩვენი მონაწილეობა ნატოს მიერ წარმოებულ ოპერაციებში, სადაც პოლიტიკურ მხარდაჭერას გარდა სამხედროს უზრუნველყოფას აკეთებს ჩვენთან ერთად საგარეო პოლიტიკური უწყება. ასევე ჩვენ გვყავს ატაშატები, სადაც ჩვენი სამხედრო წარმომადგენლები ელჩებთან და საგარეო პოლიტიკური უწყების წარმომადგენლებთან ერთად იცავენ და წინ წაწევენ ჩვენი ქვეყნის ინტერესებს. მე მინდა ვისაუბრო ჩვენს კოორდინაციაზე, უფრო მეტად აქტიურ კოორდინაციაზე, და ასევე მინდა ვისაუბრო, რა თქმა უნდა, იმ სამხედრო საფრთხე ზე, რომელიც ჩვენს ქვეყანას რეგიონში და ზოგადად მსოფლიოში ჩვენი ინტერესების დაცვის კუთხით აქვს, და ვისაუბრო ამ საფრთხების განეიტრალებაზე ერთობლივად. ასევე მივაწოდეთ ინფორმაცია საფინანსო საბიუჯეტო სფეროში არსებული მდგომარეობის, საგადასახადო რეფორმების, სახელმწიფო ვალის მართვის, გრანტების მოძიების მიმართულებებით. განსაკუთრებული თხოვნა ჰქონდა რამდენიმე ელჩთან, რომლებიც ისეთ ფინანსურ ცენტრებში არიან განთავსებული,
რომელთანაც მნიშვნელოვანი კავშირები აქვს საქართველოს. Საინტერესო დისკუსია იყო და ელჩების მხრიდან ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ჩემს ერთ ეკონომიკურ გუნდთან შეხვედრა. თქვენ ისეთ რომ იყო შეხვედრა საქართველოს დიპლომატიურ კორპუსთან, ჩვენ გავაკეთეთ პრეზენტაცია, სადაც მათ მოუყვებით დეტალურად თუ რა ხდება, რა სისტემური ცვლილებები ინერგება საქართველოს სოფლის მეურნეობაში. Aki krebebian, ჩვენი ელჩები, ჩვენი დიპლომატიური მისიის წარმომადგენლები და ძალიან მნიშვნელოვანია რომ ზუსტად ჩვენი სამინისტროდან, დიასპორის სამინისტროდან იყოს მათთან ძალიან სწორი და კარგი კომუნიკაცია. Ეს არის ის ხალხი, ვინც პირველ რიგში ხვდება ჩვენს თანამემამულეებს საზღვარგარეთ, ვისაც პირველ რიგში უწევს მათზე ზრუნვის გაწევა და ჩვენი თანამშრომლობა არის ძალზედ მნიშვნელოვანი. Ამიტომაც ეს შეხვედრა არის ძალიან კარგი, ძალიან პროდუქტიული, ბევრი საინტერესო შენიშვნით და ბევრი საინტერესო სულით. Ჩვენ გავაკეთეთ პრეზენტაცია ეკონომიკაში დღეს არსებულ სიტუაციაზე. Ასე ვთქვათ, ვისაუბრეთ მოკლედ მომავლის გეგმებზე. Ასევე მათ მივაწოდეთ ინფორმაცია დარგობრივი მიმართულებებით, ეს არის ტრანსპორტის სფერო, კომუნიკაციების სფერო, ტურიზმის სფერო და ასე შემდეგ. Იმ თანამშრომლობის პერსპექტივები, რაც შეიძლება რომ დღეს ძალიან მომგებიანი იყოს ჩვენი ქვეყნისთვის. Მათ ჰქონდათ შეკითხვები კონკრეტული მიმართულებებით, ეს არის ორმხრივი კომისიების მუშაობა, ეს არის პირდაპირი ინვესტიციების წახალისების მექანიზმები, ასევე მათ ჰქონდათ შეკითხვები საჯარო და კერძო სექტორს შორის თანამშრომლობის ფორმატებზე, რაც ჩვენი აზრით არის ძალიან პერსპექტიული მიმართულება. Განსაკუთრებით მინდა ვთქვა, რომ ეს არის დიდი პროექტები, სადაც შეიძლება ამ სქემების ამუშავება და ვფიქრობთ, რომ ძალიან კარგი შეხვედრა იყო და ეს შედეგიანი იქნება მომავალი განვითარების თვალსაზრისით.